კავშირი არ ერთი მიმართულების და სფეროს ხარდაჭერა ზოგადად საქართველოს და მათ შორის აჭარაში მიუხედავად მასშტაბური თანამშრომლობისა ევროკავშირსა და საქართველოს შორის შესაძლოა ძალიან ბევრი პროექტის შესახებ ჯერ კიდევ არ გქონდეთ იმ სათანადო ინფორმაციას. სწორედ ამიტომ პერიოდულად 25 ოქტომბრის ჩათვლით გაგაცნობთ აჭარის რეგიონში დაფინანსებულ იმ პროგრამებს, რომლის შედეგი უკვე თვალსაჩინო მთელი ამ პროცესების მთავარი ჰეშტეგი კი იქნება რატომ ევროპა როგორც და დღეს რატომ ევროპას როგორც დავანოსეთ ვისაუბრეთ ერასმუსის გაცვლითი პროგრამების შესახებ და ჩვენი სტუმარი იქნება ნათია ციკლაშვილი, ბათუმის შოთა რუსთაველის სახელმწიფო უნივერსიტეტის რექტორის მოადგილე. სამეცნიერო დაშაქვით თავმჯდომარე მოგზანდით. მოკლედ, ეხლა ვინც ხართ სტუდენტი და სწავლობთ ბათუმის შოთა რუსთაველის სახელმწიფო უნივერსიტეტში, არა მარტო შოთა რუსთაველის სახელმწიფო უნივერსიტეტში, კარგად ჩაუჯექით ჩვენს გადაცემას და საკმაოდ საინტერესო თემაზე მოგვიწევს საუბარი. კიდევ ერთხელ მოგესალმებით, ქალბატონ ნათია, დიდი მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. ქალბატონ ნათია, პირდაპირ დავიწყებთ, ჩვენ ისტორიაც გვაინტერესებს, რამდენი ხანია რაც ეს პროგრამა ერასმუსის გასული პროგრამა ფუნქციონირებს ბათუმის შოთა რუსთაველის სახელმწიფო უნივერსიტეტში. მოგესალმებით კიდევ ერთხელ. 2000 წლიდან ფაქტიურად ბათუმის შოთა რუსთაველის სახელმწიფო უნივერსიტეტი ჩართულია ევროკავშირის მიერ დაფინანსებული სხვადასხვა პროექტებისა თუ პროგრამების პროცესში. თავდაპირველად ეს პროგრამები ხორციელდებოდა ესეთი მიმართულებებით: ერასმუს მუნდუსის, ტემპუსის, ჟან მონეს და სხვა, ანუ სხვადასხვა სახელწოდებებით ხორციელდებოდა ეს პროგრამები. თუმცა რაღაც პერიოდის განმავლობაში ეს სახელები შეიცვალა, პროგრამები უფრო დაიხვეწა, მიმართულებები უფრო კონკრეტული გახდა. და დღესდღეობით ყველაზე ფართოდ გავრცელებული ევროკავშირის მიერ დაფინანსებული პროგრამა ეს არის ერასმუს პლუსი, რომელიც სამი ძირითადი მიმართულებით ხორციელდება. ეს არის capacity building in high education, ანუ ეს არის პარტნიორობის განვითარება, ინსტიტუციური პარტნიორობის და თანამშრომლობის განვითარება, რომელიც ადრე ტემპუსის სახელით იყო ცნობილი. შემდეგ არის მობილობა სტუდენტთა და პროფესორების თანამშრომლების ზოგადად და არის ჟან მონეს პროგრამა. თითოეულ აი ამ პროექტსა პროგრამას ჩვენთან ძალიან კარგი სტატისტიკა აქვს, ასე რომ ვთქვათ, აი მაგალითად ერასმუს მუნდუსი, რომელიც 2014 წლამდე ხორციელდებოდა, ამ პროექტში მონაწილეობა მიიღო 50-ზე მეტმა სტუდენტმა, 30-ზე მეტმა აკადემიურმა და ადმინისტრაციული თანამდებობის პირმა, მეცნიერებმა, მკვლევარებმა. ანუ თანდათანობით ეს სტატისტიკა არის მზარდი, რა თქმა უნდა, და შესაბამისად დღესდღეობით აი ეს სახეშეცვლილი ერასმუს პლუსის პროგრამა არის capacity building-ი, ტემპუსი როგორც ვთქვით, და 18 პროექტის მონაწილე იყო ბათუმის შოთა რუსთაველის სახელმწიფო უნივერსიტეტი ამ პერიოდში. ამ მიმდინარე წელს და გასული წლის განმავლობაში 7 პროექტი ხორციელდებოდა, რომელიც ამჟამადაც პროცესშია და მინდა გითხრათ, რომ ორი ახალი პროექტი მოვიგეთ კიდევ, რომელიც 2019 წლიდან გახორციელდება. საინტერესო თქვენ ახსენეთ, რომ 2000 წლიდან არის ბათუმის შოთა რუსთაველის სახელმწიფო უნივერსიტეტი ჩართული ამ პროგრამაში. ძირითადი მიზანი რა იყო ამ პროგრამის? ეს იყო სტუდენტების გაცვლითი პროგრამა თუ უფრო პროფესორების კვალიფიკაციის ამაღლება? ალბათ ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. აი ეს მიმართულებები, რომელიც თქვით, ფაქტიურად მოიცავს ორივე მათგანს, რაც თქვით, ანუ მოიცავს სტუდენტთა გაცვლა, სტუდენტთა სწავლების ყველა საფეხურზე, ბაკალავრების, მაგისტრების, დოქტორანტების და აკადემიური და ადმინისტრაციული თანამდებობის პირების. ფაქტიურად ეს არის სტუდენტების და თანამშრომლებისთვისაც გათვლილი პროგრამები. გარდა ამისა, ვახსენეთ წეღან ჟან მონეს პროექტი, რომელიც ძირითადად ჩვენთან ხორციელდება საზაფხულო სკოლების მეშვეობით. მაგალითად, სამართლის მიმართულებით იურიდიულ ფაკულტეტს აქვს ძალიან კარგი გამოცდილება უკვე საზაფხულო სკოლის მოწყობის, რამდენიმე წელია უკვე ხორციელდება, სადაც ჩვენ სტუდენტებთან ერთად ევროპის წამყვანი უნივერსიტეტების სტუდენტებიც მონაწილეობენ. ქავატონათია, თქვენ ერთ-ერთი აქტივობა დაასახელეთ, შეიძლება იყოს კიდევ სხვა აქტივობებს რასთავაზობს ერასმუსი დღეს სტუდენტებს და არა მხოლოდ? დიახ, აი როდესაც ვახსენეთ ინსტიტუციური განვითარების პროექტები, ეს გულისხმობს, ეს კონკრეტული მიმართულება არა გაცვლას მხოლოდ სტუდენტთა და თანამშრომლების გაცვლას, არამედ ემსახურება სასწავლო პროცესის განახლებას, სასწავლო ლიტერატურის განახლებას, თვითონ სასწავლო კურიკულუმების განახლებას. აი ამ პროექტების ფარგლებში არაერთი ახალი პროგრამა შეიქმნა, არაერთი ახალი კურსი ჩამოყალიბდა, ლაბორატორიები აღიჭურვა, სხვათა შორის მატერიალური
პოლიტექნიკური ბაზის გაუმჯობესების მხრივაც მოქმედებს. ტექნიკის კომპიუტერული კლასები ჩამოყალიბდა და შეიქმნა. Da ეს ძალიან რეალურად აისახება, რა თქმა უნდა, ჩვენი პროფესორ-მასწავლებლების კვალიფიკაციაზეც, იმიტომ რომ როგორც სტუდენტ მონაწილე სტუდენტთა რაოდენობა იზრდება, ასევე პროფესორ-მასწავლებელთა რაოდენობაც იზრდება, ვინც ამ კონკურსში გაიმარჯვა და თავის თავზე სრულად მიიღო ის იკეთება, რაც ევროპულ გამოცდილებას. ქვეყნებს ძალიან ბევრი ქვეყანა ჩართული, აუ ძითათ ევროკავშირის ქვეყნებია და ევროკავშირის დაფინანსებითაც მიმდინარეობს ეს პროექტი. საინტერესოა, რომელ ქვეყნებზე უფრო არის გათვლილი, რომელ ქვეყნებთან უფრო მჭიდრო თანამშრომლობა ვაქ ჩვენს უნივერსიტეტს, სად უფრო მეტი სტუდენტი მიდის და შემდეგ. იცით, ეს არეალიც ასეთ ამ ქვეყნების ფართოვდება თანდათან. ეხლა მაგალითად აი ამ პერიოდში ზუსტად გამოცხადებული გვაქვს კონკურსი, სადაც მონაწილეობს 16 უნივერსიტეტი, ანუ 16 უნივერსიტეტი აცხადებს კონკურსს, მათ შორისაა ესპანეთის, პორტუგალიის, პოლონეთის, გერმანიის, ბულგარეთის, რუმინეთის, ანუ ფაქტიურად ყველა ევროპული სახელმწიფოს უნივერსიტეტები ჩართულია ამ პროცესში და ჩვენ ვცდილობთ, რომ ყოველწლიურად, ნუ თანამშრომლობთ, ყველა ვიზიტი, რომელიც ამ ქვეყნებში ხორციელდება, ხოლმე აუცილებლად მოიტანს თან დამატებით ხელშეკრულებებს, დამატებით მემორანდუმებს, იმიტომ რომ თანამშრომლობის წრე გავაფართოვოთ და სულ უფრო და უფრო მეტი პარტნიორი მოვიზიდოთ ამ პროგრამაში. ჩვენ თვითონ ახალი პროგრამა, რომელიც 2018-2020 თუ დაემატარა იმ ქვეყნები, რომელიც აქამდე არ ყოფილა 2000 წლიდან 18 წელია მიმდინარეობს ეს პროგრამა, თუ არ რომელიმე ახალი ქვეყანა, რომელიც დაემატა ამ პროგრამას ახალი უნივერსიტეტები. თითქმის ყველა ქვეყანა მონაწილეობდა, უნივერსიტეტების რაოდენობა იზრდება და ახალი უნივერსიტეტები შემოდის. და ქალთან ეს საინტერესოა, ჩვენ გიგამაც ერთხელ ძალიან კარგად ყოლა 2000 წლიდან მიმდინარეობს, აი განულ პერიოდზეც ერთი-ორი სიტყვით რო გითხრათ, თქვათ ჩამოსული სტუდენტები რა ემოციებით ჩამოდიან, ჩვენ გვაქვს ვიდეო მომზადებული, მაგრამ სამ შემოგთავაზებთ, აი თქვენი აზრი გვაინტერესებს, ამდენად შეიცვალა მათი ცხოვრება, თქვათ რა სიკეთეები ჩამოიტანეს უნივერსიტეტისთვის და ზოგადად რას გულისხმობს ეს პროცესი, აი აი ამ ერასმუსიდან ამ დროით ინტერვალში რო გვაჩვენოთ შედეგები. იცით რა, ფაქტიურად მე არ მინახია, ნუ უნივერსიტეტში წლები ვმუშაობ და ფაქტიურად ყველა წავსვლელი და ჩამოსული სტუდენტი რა თქმა უნდა ჩვენს თავწინა, მე არ მინახია არც უკმაყოფილო სტუდენტი და არც უკმაყოფილო თანამშრომელი, სხვათა შორის მე თვითონაც აქტიური მონაწილე ვარ და არ შეიძლება უკმაყოფილო იყოს. და რატომ? მიდის სტუდენტი ერთი სემესტრის ან ორი სემესტრის განმავლობაში ჩვეულებრივ უცხოელ სტუდენტებთან, მეგობრებთან ერთად იღებს კრედიტებს, სწავლობს და იცით რა, იცვლება მისი დამოკიდებულება. იქიდან ჩამოსული სტუდენტი უკვე უფრო მოტივირებულია, უფრო რაღაც ღირებულებები არის ევროპული გადმოტანილი და ის მოწინავე გამოცდილება. გამოცდილება მიღებული. და ის ევროპული, რაც კი საუკეთესო გამოცდილება შეიძლება იყოს, მე უკვე სტუდენტი იქნება, პროფესორი, უკვე ვცდილობთ, რომ აქ გადმოვიტანოთ რამდენადაც მისი. საინტერესო ციფრებშიც რო ვისაუბროთ თქვით ადამიანების ემოციებზე, რომლებიც დაბრუნდნენ უკვე გაიარეს ეს კურსი, ციფრებით როგორ არის გამოხატული ამ 18 წლის განმავლობაში, რამდენიმა სტუდენტმა, რამდენიმა პროფესორმა აიმაღლა კურსი, რამდენიმა ისწავლა ევროპაში, ესე სადაც მნიშვნელოვანია. აი 2008-დან 16 წლამდე ის ადრე მოქმედი ერაზმუს მუნდუსის ფარგლებში 87-მა სტუდენტმა და 30-მა პროფესორმა შეძლო რომ ეს აქტიობა განეხორციელებინა. ამ პერიოდში იყო აგრეთვე არამხოლოდ უნივერსიტეტიდან ჩვენიდან წასული სტუდენტები და თანამშრომლები, ყავდა უცხოელი სტუმრებით, სტუდენტებით და პედაგოგებით. რაც შეეხება ბოლო პერიოდს, აი 2015 წლიდან, როდესაც ამოქმედა უკვე ერაზმუს პლუსის გაცვლითი პროგრამა, მას შემდეგ 48 სტუდენტმა მიიღო მონაწილეობა და 45-მა პროფესორმა. ეს სულ ბოლო 3 წლის განმავლობაში. გამიწვევი რიცხვებია, ჩვენ გვაქვს ვიდეო მომზადებული. რატომ ევროპა ამ ჰეშტეგის ფარგლებში, რა თქმა უნდა, ევროპული განათლება. ერთი სტუდენტი თეონა ქარციოძის ვიდეოს ნახავ, ჩვენსაც ის თავად მოგვიყვება, თუ რამდენად მნიშვნელოვანი იყო მისთვის აი ამ პროექტში მონაწილეობა და რა მისცა ევროპულმა განათლებამ. მას აქვე დავამატებ თუ შეიძლება. ანუ საქართველოს უნივერსიტეტებში ბათუმის შოთა რუსთაველის სახელმწიფო უნივერსიტეტი პირველ სამეულშია ევროკავშირის მიერ დაფინანსებული გრანტებს პროექტებში, პროგრამებში მონაწილეობით. ფიქრობ, ეს ძალიან კარგი მაჩვენებელია და ეს მაჩვენებელი ძალიან კარგად აისახა ჩვენი ავტორიზაციის პროცესზე, რომელიც უახლოესი დღეების წინ გაიარა უნივერსიტეტმა, განსაკუთრებით უცხოელი ექსპერტები. ნახოთ ერთ-ერთი მონაწილის თეონა ქარციოძეს ემოციები და ის დაბეჭდილებები, რომელიც მან მიიღო ამ პროგრამის. და შემდეგ გავაგრძელებთ საუბარს, რა თქმა უნდა.
გამოცხადა კონკურსი, რაც მოსპლიუსის განცდის პროგრამის შესახებ, მივიღე მონაწილეობა და სრულიად მოულოდნელად, ჩემთვის მოულოდნელად გავიმარჯვე ამ პროექტში და გადაწყდა, რომ წავსულიყავი პოლონეთში, შეცინის უნივერსიტეტში. სანამ წავიდოდი მე პოლონეთში, მანამდე ვფიქრობდი, რომ უბრალოდ ეს იქნება რაღაც სწავლის პროგრამა, რომელიც ხელშემწყობდა ჩემს სწავლა განათლებაში, თუმცა ეს უფრო მეტი იყო, ვიდრე სწავლა, ეს იყო დამოუკიდებლობა, ეს იყო თავისუფლების შეგრძნება, ეს იყო რაღაც ახალი მეგობრები, ახალი კულტურის შეთვისება. როდესაც სამსახურის დაწყება გადავწყვიტე და შევავსე CV, გავაგზავნე ჩვეულებრივად და როდესაც დაინახეს, რომ ეწერა იქ ევროპული განათლება, ეს რაღაც თითქოს მაგიური ჯადოსნური სიტყვასავით გაისმა, ევროპაში მიღებული განათლება. მე არ მივეკუთვნები იმ კატეგორიას, რომლებიც მუდმივად რაღაც ლანძღავენ ან მუდმივად რაღაც უარყოფით ამბობენ ქართულ განათლებას. მიუხედავად იმისა, რომ მივიღე უცხოური განათლება პოლონეთში, მე ამით არ დამისრულებია სწავლა. დავბრუნდი ჩემს საყვარელ ბათუმში და სწავლას ისევ ვაგრძელებ ბათუმის შოთა რუსთაველის სახელმწიფო უნივერსიტეტში, ტურიზმის ფაკულტეტზე მაგისტრატურის პროგრამაზე. მოკლედ ჩვენ ვიხილეთ კიდე ერთი სტუდენტის შთაბეჭდილებები ნამდვილად. ბევრი ჩემთვის მაგალითად ძალიან ისეთი იყო, ემოციური იყო, იმიტომ რომ ევროპული განათლება რეალურად მართლაც ხელშესახებია ყოველთვის და ნამდვილად ჟღერს და რეალურად ამ სიტყვების უკან ძალიან დიდი გამოცდილებაა. დიახ, ახსენეთ რომ ემოციით საუბრობდათ ეონა და ძალიან კარგია, როდესაც სტუდენტები კვალიფიკაციას იმაღლებენ ევროპაში. აი კონკრეტულად ევროპაზე მინდა გითხოთ, ევროკავშირის მხარდაჭერით არის ეს პროგრამა დაფინანსებული. თქვენთვის პირადად, თქვენთვის ამდენად მნიშვნელოვანი იყო ამ პროგრამის ევროკავშირის ხრიდან მხარდაჭერა და თქვენი პირადი აზრი მაინტერესებს, რატომ ევროპა და რატომ ევროპული ღირებულებები და ზოგადად თქვენი წარმოდგენა ევროპაზე ალბათ საინტერესო იქნება ჩვენი მაყურებლისთვის. ბეტონი წერა მე ვახსენე რომ თვითონ ვარ მეთქი მონაწილე ერასმუს პლუსის ამ პროექტის ალკალას უნივერსიტეტში ესპანეთში 5-დღიანი სასწავლო კურსი მქონდა, ლექციებს ვატარებდი. ვიყავი აგრეთვე პოლონეთში, ვროცლავის უნივერსიტეტში, მაგრამ იცით რა არის ხომ, სხვა მიზეზითაც, სხვა ვიზიტითაც შეიძლება წავიდეთ ევროპულ ქვეყნებში, ცხადია, მაგრამ როდესაც უშუალოდ შენს გარემოში ხვდები, სტუდენტებთან ხვდები, ოღონდ არა ქართულ სტუდენტებთან, არამედ ევროპელ სტუდენტებთან, პოლონელია, ესპანელია, პორტუგალიელია, რაღაც დამოკიდებულება მაინც სხვა, იცით, სტუდენტების მხრიდანაც დამოკიდებულება და ჩვენი პასუხისგებლობაც უფრო სხვანაირია, უფრო იზრდება და აუცილებლად ვიღებთ ყველა იმ დადებითს, რაც უახლოეს მეთოდებს, თუმნებად სწავლების, თუმნებად კვლევის, ის მეთოდები, რომლებიც ევროპაში უკვე არის გამოცდილია და ჩვენ რაღაც დავიწყებთ. აი ეს კითხვა მიკითხავთ, იმ პასუხეთ, აი ამ პროგრამის მნიშვნელობაზე, რამდენად მნიშვნელოვანი იყო ამ პროგრამისთვის ევროკავშირის მხარდაჭერა, რომ ვიცით პროგრამები არის, რომელიც ამ კუთხით არ ფინანსდება ევროკავშირის, აი კონკრეტულად ევროკავშირის მხარდაჭერა, რამდენად მნიშვნელოვანია მსგავსი ტიპის პროგრამების, რამდენად უფრო სოლიდურობას ძენს. ვიცით რა, აი ეს ევროკავშირის ეს პროგრამები ფაქტიურად სრულად ანაზღაურებს ყველა დანახარჯს. გზავრობის დანახარჯს, იქ ღამისთევის ყოველდღიურ და ჩვენი სტუდენტები, ვინც მიდის ამ პროგრამით, ღირსეულად ცხოვრობენ იქ და დრო რჩებათ იმისთვის, რომ კულტურული სანახაობებიც დაათვალიერონ, ანუ გაეცნონ ქვეყანას არა მხოლოდ აუდიტორიაში, არამედ აუდიტორიის გარეთაც. და ვფიქრობ, ეს კიდე უფრო მეტად მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ თუ მზარდი სტატისტიკა გვაქვს ჩვენიდან წასული სტუდენტების და თანამშრომლების, აი ამ ბოლო ორი წლის განმავლობაში ეს მაჩვენებელი გაიზარდა ჩვენთან სურვე ჩამოსვლის მსურველებისაც. ეხლა ყავდა ხუთი სტუდენტი მაგალითად ესპანეთიდან, ყავდა გერმანიიდან, ჩვენთან სწავლობდნენ და ჩამოდიან პროფესორები, ვინც ლექციებს კითხულობენ, ტრენინგ კურსები მიყავთ და ასე შემდეგ. ქალტონათია, საინტერესოა ახლა რომ გადავიდეთ უფრო ტექნიკურ დეტალებზე, რაც გვიყურებენ ალბათ სტუდენტები და თავიდან ვთქვი, რომ ჩაუჯდეს სტუდენტები. აინტერესებს, როდის ცხადდება ზოგადად ეს კონკურსები და აი პროცედურაც რომ დაგვანახოთ უკეთ, რა ფორმით, რა ტიპის განცხადებაა საჭირო, ვის შეუძლია, როგორ შეუძლია, ვის უნდა მიმართოს? აი ივა არის მაგალითად მაგისტრანტი, ამიტომ შეიძლება ივა მიიღოს მსგავსი ტიპის გაცვლილ პროგრამაში მონაწილეობა. ბაკალავრიატის პირველი კურსის სტუდენტებს და მაგისტრატურის მეორე კურსის სტუდენტებს სამწუხაროდ ეკრძალებათ მონაწილეობის მიღება. ბატონო შეიძლება და სხვა ნებისმიერ სტუდენტს, რომელსაც აქ აქტიური სტატუსი, მონაწილეობა შეუძლია. უბრალოდ ჩვენ ახლა უკვე გამოცხადებული გვქონდა ეს მიღება
დღეს პირველი საფეხური ამ შერჩევის დღეს ჩატარდა ტესტირება ინგლისურ ენაში, იმიტომ რომ მოთხოვნა არის B1 ან B2 დონე უნივერსიტეტებს გააჩნია, უნდა აკმაყოფილებდეს სტუდენტი. შემდეგ იქნება უკვე დოკუმენტების პაკეტის განხილვა, რომელიც წარმოდგენილი აქვს, აქ აუცილებელია სამოტივაციო წერილი, სარეკომენდაციო წერილი, შეფასებები, რომელიც მას მიღებული აქვს და ყველაზე მნიშვნელოვანი, რასაც განსაკუთრებით ყურადღებას ვაქცევთ, ეს მობილობა არ უნდა იყოს მხოლოდ გასეირნება, იქ სტუდენტმა უნდა მიიღოს შესაბამისი კრედიტების რაოდენობა, რომელიც უნდა აღიარებული იქნეს ჩვენთან, რომ სასწავლო პროცესში აქ ჩამორჩენას არ კონდეს ადგილი. ამიტომ სტუდენტი სანამ წავა, იქ სასწავლო ხელშეკრულება ფორმდება, რა კრედიტები უნდა აითვისოს. აი წლის რომელ პერიოდში ცხადდება ხოლმე მსგავსი ტიპის გასვლითი პროგრამების დაანონსება, როდის ხდება, როდის არის ის აქტიური პერიოდი, ესეც მიდიან. აი ჩვენთან ეხლა პერიოდები არ ემთხვევა ერთმანეთს, ეხლა გამოცხადდა, როგორც წესი წელიწადში ერთხელ ან ორჯერ შეიძლება გამოცხადდეს, როდესაც დამატებით პარტნიორებს ვნახავთ. ხანგრძლივი რამდენია ქალბატონათია დაახლოებით? რამდენი თვით მეტია? 3-დან 12 თვემდე. ეს გააჩნია უკვე უნივერსიტეტს, ეს სტუდენტებისთვის, რაც შეეხება პროფესორ მასწავლებლებს, მათთვის შეიძლება იყოს 5-დღიანი, 7-დღიანი, 14-დღიანი. აი ხა გამოცხადდება უკაცრა, უკვე გამოცხადდა ჩვენს ვებგვერდზე დევს ეს განცხადებები პროფესორ მასწავლებლებისთვის და თანამშრომლებებს. დიახ, საინტერესოა, ალბათ ერთჯერ ვინც წავიდა, კიდევ აქვს სურვილი მეორე წელს, თუ ამ ადამიანის შესაძლებლობა სტუდენტს მაგათად ერთხელ თუ წავიდა პროგრამით, ერთ წავიდა. სწავლების მეორე საფეხურზე, ანუ თუ ბაკალავრის სტუდენტი წავიდა, უნდა შეუძლია წავიდეს მაგისტრატურაში, მაგისტრანტს დოქტორანტურაში, ერთი და იგივე საფეხურზე ორჯერ ამ პროგრამაში მონაწილეობს. მე მგონი ერთხელაც საკმარისია ნებისმიერი სტუდენტისთვის ერთხელ იქ უნივერსიტეტებში მოხვედრა და სწავლა, ისევე როგორც ევროპელი სტუდენტებისთვის ბათუმში ჩვენს უნივერსიტეტში არჩეულებრივი ლექტორების ხელში განათლების მიღება. ძალიან დიდი მადლობა ქალბატონათია, რომ მიყავით ჩვენთან სტუმრად. მაყურებელს შევახსენებ, რომ ჩვენი სტუმარი იყო ნათია წიკლაშვილი, ბათუმის სახელმწიფო უნივერსიტეტის რექტორის მოადგილე სამეცნიერო დარგში.